ამიტომ დღეს საუბარი იმაზე რომ რაიმე ტიპის მოდელი გვაქვს არასერიოზული. ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმაზე. თუმცა ხელისუფლება აპირებს ახალი მოდელის მიღებას, სხვათაშორის წავიკითხე ასევე თქვენი გამონათქვამი ამასთან დაკავშირებით, რომ სწორედ სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისია უზრუნველყოფს იმას, რომ ხელისუფლებამ შეინარჩუნოს ხელისუფლება. როგორ უნდა მოიპოვოს ოპოზიციამ იმის უფლება, რომ არ მოხდეს იმ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღება, რომელიც როგორც ვატყობ თქვენ დიდად არ მოგწონთ. მინდა გითხრათ, რომ ბოლო გამონათქვამები საქართველოს მთელი მომავალი ბედი. გეთახმებით, ბოლო გამონათქვამები მიხეილ სააკაშვილისა და ძალიან უცნაურად ერთ-ერთ ბოლო გამოკითხვაში ამერიკის ეროვნული დემოკრატიული ინსტიტუტის სოციოლოგიურ კვლევაში კითხვა უჭერთ თუ არა მხარს მიხეილ სააკაშვილის მესამე ვადით დარჩენას, ეს ყველაფერი მიგვანიშნებს იმაზე, რომ რა თქმა უნდა მიხეილ სააკაშვილი და მისი გარემოცვა ფიქრობს ძალაუფლებაში დარჩენაზე, არა მხოლოდ გარემოცვა, პიროვნულად მიხეილ სააკაშვილი, თორე გარემოცვა რო ფიქრობდეს, ეს ლეგიტიმური იქნებოდა, იმიტომ რომ პარტიამ შეიძლება გაიმარჯვოს და დარჩეს. დიდი ეჭვია იმისა, რომ კონსტიტუციური ცვლილებები ინიცირებულია ერთადერთი მიზნით, რომ როგორმე შეიქმნას ლეგიტიმური საფუძველი მიხეილ სააკაშვილისთვის ძალაუფლებაში დარჩენისა და არჩენისა. ერთი ექსპერტი საუბრობს, მაგრამ ოპოზიციის საწინააღმდეგო ზომები რა შეიძლება იყოს ასჩინო? ეს ძალიან სერიოზული გამოწვევაა. ერთ-ერთი ალბათ ყველაზე რთული პრობლემაა, რომ ჩვენ არ დაუშვათ კონსტიტუციის მორგება ერთი ადამიანის ინტერესზე, არამედ სწორედ კონსტიტუციური ცვლილებები წავიყვანოთ იქითკენ, რომ ჩვენ მივიღოთ მეტი პოლიტიკური ბალანსი, მივიღოთ მეტად დაცული საზოგადოება, მეტად დაცული მოქალაქე და მეტად თავისუფალი არჩევნები. როგორ აქ არის ისევ და ისევ საზოგადოებაზე დამოკიდებული. თუ ჩვენ ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს საზოგადოებას აუხსნით ძალიან კაფიოდ და გასაგებად, რა შედეგებით შეიძლება დასრულდეს ასეთი ცვლილებები, რომელიც მორგებული იქნება ერთ ადამიანზე? მაშინ ჩვენ მივიღებთ მეტყარდაჭერას და მაშინ ხელისუფლება ვერ გაბედავს ასეთ ცვლილებას. ხელისუფლება ძალიან კარგად ესმის, რომ ხალხთან თამაში ძალიან სახიფათოა. 7 ნოემბრის გაკვეთილები მათ კარგად ახსოვთ და შესაბამისად მათ ძალიან შეცვალეს თავისი ტაქტიკა მოქმედებისა და მათ უამრავი თანხა დახარჯეს სწორედ ადამიანების გულების მოსაგებად. მოდით გავუსწოროთ რეალობას თვალი და დავინახოთ, რომ ის ვაუჩერები, ის სამედიცინო დაზღვევის პოლისები, ის დარიგებული ფქვილი, ის უამრავი სოციალური დახმარება საკმაოდ ეფექტური აღმოჩნდა და ხელისუფლების ხისტი პოლიტიკა, რომელიც თავიდან ტარდებოდა, როდესაც სრული იგნორირება ხდებოდა ადამიანების, შეიცვალა ძალიან მოქნილი ადამიანების ფსიქიკაზე გათვლილი პიარი, თუნდაც მუდმივად საუბარი დასაქმებაზე, რომელიც რეალურად ჯერჯერობით არაფერთ არ არის გამყარებული, შედეგებით არ არის, მაგრამ მაინც მოქმედებს ადამიანების ფსიქიკაზე. მე არ დამავიწყდება, როდესაც რევოლუციის შემდეგ, როდესაც პირველი იმედგაცრუებები დაიწყო, კახეთში გახდით, შეხვედრა მქონდა ამორჩევლებთან და ერთ-ერთმა გლეხმა მითხრა, როდესაც მე უთხარი, რომ ხო დარწმუნდი ბაბუ, რომ გატყუებდნენ, რომ სააკაშვილი გატყუებდა, მან ესეთი რამ მითხრა: შენც მომატყუე და შენ დაგიჯერებ. ამინო ადამიანებში არის სამწუხაროდ მზაობა იმისთვის, რომ მათთვის სასიამოვნოა ადამიანი ტყუილი ინფორმაცია დაიჯერონ ლიდერებისგან, ადამიანებისგან. ანუ ჩვენ დღეს რაც გვჭირდება, გვჭირდება ის, რომ თვალი აუხილოთ საზოგადოებას, ამომრჩევლს და მე ძალიან მაინტერესებს, როგორი იქნება ამომრჩევლის განწყობა, თუნდაც 6 თვის შემდეგ, 1 წლის შემდეგ, იმ ამომრჩევლისა, რომელმაც კიდევ ერთხელ დობის მანდატი მიანიჭა ნაციონალურ მოძრაობას და გიგი უგულავას. ან გიგი უგულავა უნდა შეიცვალოს და გახდეს სრულიად სხვანაირი, უნდა ჩამოცილდეს მიხეილ სააკაშვილს და გახდეს ნამდვილად დემოკრატი ლიდერი, ხალხზე მზრუნველი ქალაქის მერი, ან არა და მაშინ საზოგადოება უნდა მიხვდეს, რომ კიდევ ერთხელ მოატყუოს. გასაგებია. კარგი, ბატონო დავით, დიდი მადლობა ჩვენი დრო ამოიწურა. დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენი სტუმარი იყო დავით გამყრელი და გადაცემაში რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ უკვე კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრთან ირაკლი მოსაშვილთან ერთად დაუბრუნდებით ეთერში. თქვენ უყურებთ პირდაპირ საუბარს, ჩვენი სტუმარია ირაკლი მოსაშვილი. ბატონო ირაკლი, მოგესალმებით პირდაპირ საუბრის სტუდიაში. მოგესალმებით, გიგოცავთ ამ მეტას და წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. 21 ივნის 11 საათზე ევრიკამ საპატრიარქოს ტელევიზიას მაუწყებლობა გაუთიშა. ერთსულოვნება აცხადებს, რომ მიუხედავად მცირე ბიუჯეტისა, მათ ევრიკის დავალიანების ნაწილი აქვთ გადახდილი 64000 ლარი. აღმოჩნდა, რომ ჩვენგან გადახდილი თანხებიდან ევრიკა ანძის მიმართ დავალიანებას არ ფარავდა, რის გამოც რადიო ევრიკის ეთერი გაითიშა. განაწყენებულმა ტელეკომპანიის მფლობელებმა კი სანაცვლოდ ერთსულოვნების ეთერი გათიშეს. შეესაბამება თუ არა სიმართლეს ერთსულოვნების ეს განცხადება, ბატონო ირაკლი?
ამაზე ნამდვილად ვერ მოგახსენებთ, იმიტომ რომ ეს საკითხი, ანუ ურთიერთობა კომპანიებსა ამ შემთხვევაში იმ კომპანიას, რომელსაც აქვს ლიცენზირებულად სიხშირე ტელეცენტრსა და ვთქვათ იმ ერთულოვნებას შორის, რომელსაც აქვს ეს ეთერი, სარგებლობ და ევრიკის ეთერით, ეს არის მათი კერძო საქმე, ხელშეკრულებებიდან გამომდინარე და მათ შორის ვთქვათ გარკვეული ფინანსური ოპერაციები გადახდის თუ ასე შემდეგ სამართლებრივად არ შედის კომისიის კომპეტენციაში. ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ შემთხვევაში კომპეტენციას წარმოადგენს რა კონტენტი გადის ამ სიხშირეზე და რამდენად თქვა ჯდება ეს იმ ჩარჩოებში. დავასწრებ მოვლენებს და ვიტყვი, რომ მსგავსი რამ ტელეცენტრმა წელს უკვე ერთხელ ჩაიდინა, თუ გახსოვთ დაახლოებით ერთი თვის თუ თვინახევრის წინ მათ გათიშეს რადიო საქართველოს ხმა გარკვეული დავალიანების გამო, მერე მოხდა მათ შორის გარკვეული შეთანხმება და როგორც მაშინ რადიო საქართველოს ხმას პირადად ვესაუბრო მის ხელმძღვანელს, ასევე ამ შემთხვევაში ევრიკას ხელმძღვანელობასაც მოუწოდებ. იმედია რაღაც გარკვეული შეთანხმება შედგება მათ შორის, არ ვიცი ეს ვალის რესტრუქტურიზაცია მოხდება ვინმე სხვა გადაიხდის თუ რა. მოუწოდებ, რომ შეეცადონ რაც შეიძლება მოკლე დროში აღადგინონ მაუწყებლობა, იმიტომ რომ კანონით მაუწყებლობის შესახებ ეს რეგულირდება, თუ 90 დღის განმავლობაში ლიცენზიანტი, რომელსაც აქვს გარკვეული სიხშირე გარკვეულ რეგიონში და ამ შემთხვევაში ევრიკას აქვს თბილისი და შემოგარენი სპეციალიზებული მაუწყებლობა, არ გავა ეთერში სიგნალი, დადგება საკითხი, ეს ავტომატურად არა, დადგება საკითხი მათთვის ლიცენზიის შეჩერების ან თქვა რეალის ასეთ შემთხვევაში თქვენი აზრით საპატრიარქოს ტელევიზიას. საუბარია იმაზე, რომ არსებობს გარკვეული დაპირებები ხელისუფლების მხრიდან იმაზე, რომ მათთვის უნდა გადაცემულიყო რომელიმე სიხშირე საკუთრებაში. ამაზე თქვენი თანაპარტიელებიც საუბრობდნენ დღეს. მეორე ვარიანტით შესთავაზა ლევან ვეფხვაძემ ხელისუფლებას, რომ მან დაფაროს თავისი გაზრდილი ბიუჯეტიდან საპატრიარქოს ტელევიზიის დავალიანება. რომელი გზა მიგაჩნიათ რეალურად იმისთვის, რომ ტელეკომპანია გადარჩეს? მე გეტყვით დღეს დილითაც თქვენი ტელეკომპანიის წარმომადგენელს უთხარი კომენტარში, მანამდე ერთი წამით კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ამჯერა თქვენ ეთერში, რომ თქვენ ახსენეთ თანაპარტიელები სამართლებრივად უკვე შარშან მარტის შემდეგ არა ვარ არც ერთ პარტიის წევრი, უბრალოდ ქრისტიანდემოკრატებმა პარლამენტში თავიანთი ქვოტით წარმოადგინეს შარშან. ეს ისე განკანებულ თქვენ მაინც მადგან ხართ კომისიის წევრი? Ну, ჩემ მეგობრები არიან, ერთად მოვდიოდით ჯერ ტელევიზიაში და მე პოლიტიკაში, უბრალოდ ახლა ერთად აღარ ვართ, ასე ვთქვა, წმინდა საკანონმდებლო თვალსაზრისით. ეხლა რაც შეეხება ამ კონკრეტულ სიტუაციას, სიტუაცია არის ცოტა რთული რამდენიმე ფაქტორის გამო. პირველი ფაქტორი არის ის, რომ საპატრიარქოს როგორც ასეთი თვითონ არ გააჩნია სიხშირე. ეს სიხშირე არის ევრიკის და აქედან გამომდინარე კომისია იქნება თუ ნებისმიერი სხვა სტრუქტურა, თქვათ ამ შემთხვევაში ტელეცენტრი ან საგადასახადო და ასე შემდეგ, ურთიერთობას არეგულირებს ევრიკასთან და არაუშუალოდ საპატრიარქოსთან. მიუხედავთ იმისა, ეხლა ნაწილობრივ მე გავწდები ჩემი ასე ვთქვათ თანამდებობრივ ფარგლებს და როგორც ჩვეულებრივი ადამიანი ისე ვილაპარაკებ, ხო? საპატრიარქოს და ზოგადად მართლმადიდებელ ეკლესიას აქვს განუზომლად მაღალი რეიტინგი ქვეყანაში. ეს არის დაფიქსირებული კონსტიტუციაშიც და საზოგადოდ თეორიაში შესაძლებელია რაიმე გამონაკლისის დაშვება, მაგრამ აქ არის მეორე სამართლებრივი კუთხე. სამართლებრივად ასე ვთქვათ, შეიძლება რაღაც შეთანხმება მოხდეს ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის, სამართლებრივად ეს ძნელად წარმომიდგენია, იმიტომ რომ უნდა იყოს სული რაღაცა გარკვეული მექანიზმები, შემოვიდეს განაცხადი, იყოს განხილული რა არეალზე იქნება სურვილი, როგორ მაუწყებლობაზე, იმიტომ რომ ამჟამად ევრიკა მაუწყებლობს თბილისზე და ნუ ის სიგნალი რასაც ცილდება და ერთულოვნება გამოდინერი კიდან რომ გათიშეს მაუწყებლობს ამჯერად ინტერნეტში. და ეს არის საკმაოდ გაწელილი პროცესი, უნდა გამოცხადდეს მე აუქციონი, ტენდერი. აუქციონში შეიძლება
რომ ერე ვიღაცას ხო ამაც მიიღოს მონაწილეობა. მიუხედავად იმისა, რომ მეც ვარ როგორც მოქალაქე და ადამიანი ვარ მართლმადიდებელი და საკმაოდ აქტიურად უყურებდი ამას და მომწონდა.